კახეთში, საგარეჯოს მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მდებარე ივრის ზეგანი საქართველოში ყველაზე უძღლო და მცენარეულ საფარს მოკლებული მხარეა. სწორედ აქ მდებარეობს დავით გარეჯის კლდეში ნაკვეთი სამონასტრო კომპლექსი, რომელიც საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო კულტურულ-რელიგიური ცენტრია. მონასტერი მე-6 საუკუნის პირველ ნახევარში დაარსდა, როდესაც აქ ასურელ მამათაგან ერთ-ერთი, წმინდა დავით გარეჯელი თავის მოწაფესთან ერთად დასახლდა. მრავალი ვერსია არსებობს თვითონ სახელზე გარეჯი თუ რას ნიშნავს. ზოგიერთი მეცნიერი ამბობს, რომ ეს მანამდე ცერქვა ამ ტერიტორიას გარეჯი. ზოგიერთი უკავშირებს თვითონ მამა დავითს ამ სახელს, რადგანაც იგი გამოვიდა გარე განჯად საკუთარი თავისა სოფლის გარეთ. აქან მორტოვდა დავითი თავის მოწაფესთან ერთად და ეს ადგილი უდევს საფუძვლად დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის მშენებლობას. თავისი მოღვაწეობის დასაწყისში წმინდა მამებს სასწაულებრივად მოვლინებული ირმების რძითა და ბალახით გაჰქონდათ თავი. მამა დავითის მიერ მრავალი სასწაული აღევლინებოდა. ერთ-ერთი სასწაულთაგანი, რომელმაც ჩვენამდე მოაღწია, დავითის ცრემლად წოდებული წყალია. სწორედ აქ მდებარეობს ცრემლად წოდებული მაკურნებელი წყალი, რომელიც წმინდა დავითმა მრავალდღიანი მხურვალე ლოცვით გამოსთხოვა უფალს. ეს მომდინარე წყარო ერთადერთი სასმელად გამოსადეგი წყალია ამ მიდამოებში. ასწრეულების მანძილზე მამა დავითის მიერ დაარსებულ ლავრის გარშემო, გარეჯის მთების ნახევრად უდაბურ კალთებზე იქმნებოდა კლდეში ნაკვეთი მონასტერთა ქსელი, რომელიც სულ 22 მცირე მონასტერ კომპლექს მოიცავს და მათგან 3 საქართველო-აზერბაიჯანის საზღვარზე მდებარეობს. და ერთ-ერთი მონასტერი არის ეს უდაბნოს მონასტერი ზევით, რომელიც რატომღაც გადაიქცა სადავო პრობლემად გადაიქცა ამ ბოლო დროს. მანამდე არ ყოფილა ამაზე არასოდეს პრობლემა. და იმედია, რომ მოგვარდება. ჩვენც იმედის თვალით უყურებთ ამ ყველაფერს. უდაბნოს მონასტერი შეუძლებელია იყოს საქართველოს საზღვრების გარეთ. დაბნო გარეჯის მრავალმთის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მონასტერია. ის, რაც დღეისთვის შემორჩა, ცხადყოფს, რომ უდაბნო მე-9 საუკუნეებიდან უნდა ჩამოყალიბებულიყო ლავრის განშტოებად. ამ მონასტრის საგანგებო მნიშვნელობას მოწმობს წერილობით წყაროებში აღბეჭდილი ის ტრადიციაც, რომლის მიხედვითაც გარეჯის მრავალმთის სხვადასხვა მონასტრებში მოღვაწე მოწესეები უდაბნოს მონასტრის ზემოთ, აღდგომის ეკლესიასთან იკრიბებოდნენ და აქ ხვდებოდნენ მაცხოვრის აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. ათას 615 წელს შაჰაბასის შემოსევის დროს აქ 6000 გარეჯელ ბერს თავი მოუკვეთეს და მონასტერი გაძარცვეს.
გამუდმებული შემოსევებისა და დამარბეველი ლაშქრობების პირობებში ფართო სამშენებლო საქმიანობა შეუძლებელი გახდა. მიუხედავად ამისა, კომპლექსს მაინც ემატებოდა მცირე სამლოცველოები. დავით გარეჯში გამომუშავდა სამონასტრო ცხოვრებისა და მშენებლობის საკუთარი წესი. სამონასტერს ქართველი არის ცხოვრებაში, არა მარტო სულიერი მხრივ, არამედ საერთოდ ზოგადად განათლების მხრივ. დიდი სამწერლობო სკოლა იყო, თარგმნელობითი სკოლა იყო, ფერწერული სკოლა იყო, რომელიც დღესაც იზიდავს მახვილებს და მსოფლიოს თითქმის ყველა კუთხიდან ჩამოდიან ამ გარეჯის ფერწერის შესასწავლად და სანახავად. გარეჯის დათვალიერებისას შთაბეჭდილებას კიდევ უფრო აძლიერებს მთავარი ეკლესიისა და საერთო სატრაპეზოების კედლების მოხატულობა. We just came today from Tbilisi. ჩვენ დღეს ჩამოვედით თბილისიდან, რათა გვენახა დავით გარეჯი. ეს არის ადგილი, სადაც შეგიძლია შეიცნო სიწმინდე და გრძნობ თუ როგორ ცხოვრობენ მთები წლების განმავლობაში. ეს ნამდვილად შტამბიჭდავია. დავით გარეჯი ასწრეულების მანძილზე კვლავაც რჩებოდა და რჩება ქვეყნის ერთ-ერთ უმთავრეს სასულიერო კერად. ყველას აქვს საშუალება იმისა, რომ იზრუნოს თავის სულზე, მიაქციოს ყურადღება თავის სულს. არის ძალიან ბევრი სამუშაო, რომელსაც ვერც აუდივარ ჩვენ. საკმარისი რაოდენობა საძმოსი არ არის, რომ ამ ყველაფერს გავწვდეთ, რაცა გასაკეთებელია. ვცდილობ შეძლების დაგვარ, როგორ შეგვიძლია. ვენახი დიდი ხანი არ არის, რაც გავაშენეთ, რადგანაც აქ უწყლო გარემოა, ნახევრად უდაბნოა გეოგრაფიულად. წყლის პრობლემა არის, რა თქმა უნდა, და სანამ წყლის პრობლემა გადაწყდებოდა, მანამდე შეუძლებელი იყო ვენახზე ფიქრი, მაგრამ ჩვენ დავაგუბეთ წვიმისწყალი, ტბა გვაქვს და ტბის დაბლა, სადაც შეიძლება უკვე სარწყავი სისტემის გაყვანა, იქ გავაშენეთ ეს ვენახი. და სხვათაშორის ძალიან ესეთი თავისებური განსაკუთრებული არომატები გამოიღო საფერავის ხაზმა. გვაქვს ჩვენი საბარძიმე ღვინო საკუთარი. მომავალში ალბათ უფრო გავზდით ამ რაოდენობას საკუთარი ღვინის. დავით გარეჯის ნახვის შემდეგ ცხადა ჩანს, თუ რაოდენ ძლიერია ადამიანის რწმენა უმკაცრეს პირობებშიც კი. ნათლად ჩანს, თუ როგორ იბზოდნენ ჩვენი წინაპრები, ჩვენი მიწის, ჩვენი სარწმუნოების დასაცავად. ყოველივე ამის შემდეგ შეუძლებელია სიამაყის გრძნობით არაივსო და სამშობლოსადმი სიყვარული უფრო არ გაგეძლიერდეს.